Momentus Development-ის წარმოგიდგენთ პრემიუმ კლასის დასრულებულ პროექტს ლისზე. კომფორტულ საცხოვრებელ სივრცეს ქალაქის პანორამული ხედით, ეკოლოგიურად სუფთა და პრესტიჟულ უბანში. პროექტში გამოყენებულია მაღალი ხარისხის სამშენებლო და სარემონტო მასალები. Корпуси მოიცავს 6 ბინას, ლიფტს და იზოლირებულ საპარკინგო ზონას. ბინები მიყვანილია თეთრი каркаსის კონდიციამდე და მზად არის შიდა სარემონტო სამუშაოებისათვის. იჩქარეთ, თაყიდები დაწყებულია. არ გამოტოვოთ შანსი შეიქმნათ კომფორტი დედაქალაქის პანორამულ ხედზე.